ამ წუთიდან საუნდამოდ ჩემთვის ბედნიერებისა და უნივერსიტეტის თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სიმბოლოები განუყრელია და რატომ? იმიტომ რომ ჩემი როგორც უკვე ვთქვი 55 წლის ვფიქრობ ყველაზე ემოციური მიზანი მატერიალობა დაქციეს. იდეა კარგია, მოგეხსენება და იდეის გარეშე არაფერი ხდება, მაგრამ თუ ის არ მივიდა ბოლომდე და არ განახორციელდა და არ გახდა ბედნიერების სკვერისა და ბედნიერების მონუმენტის 17-მეტრიანი ცაში ატყორცნილი მუდმივი მზე, ვფიქრობ, დარჩება მხოლოდ იდეა, მხოლოდ ერთ ნიშნად ეს არის ჩემთვის დღეს. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი, ბედნიერების სკვერი და ჰეპინეს მონუმენტი. იდეა წამოვიდა ბატონ არსენ კვენეტაძისგან, რომელმაც ჩამოაყალიბა ბედნიერების აკადემია, რასაც ძალიან ფართო მასშტაბი აქვს და სოფლიოში უკვე არის რამოდენიმე ქვეყანაში, როგორც ვიცი. და ესე იგი მთხოვა, რომ იქნებ რაიმე შემექნა კომპოზიცია და შევქმედი კომპოზიცია, რომელიც ესე იგი განათლებასთან არის დაკავშირებული, სპორტთან აქ არის ხუთივე კონტინენტის ფერი, ოლიმპიური ფერები მაქვს გამოყენებული, რომ ჯანსაღ ადამიანში უნდა იყოს ჯანსაღის სული, ასე ვთქვათ, და ეს ყველაფერი იმის წინამორბედია, რომ წიგნით უკვე უნდა შევიძინოთ ჩვენ ცოდნა, აქ არის ხელოვნების აღნიშნა ვიოლინოს გასაღებით, ხოლო მეცნიერების აღნიშნა გავაკეთე ამ ატომის ემბლემით.